Looky, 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 it's a Crumbl cookie, Crumbl cookie for life. არა, არა, ამერიკაში არა ვარ, თბილისში ვარ და აწი უკვე თბილისში შეგიძლია გაცნო Crumbl cookie-ები. აბა მზად ვართ? პირველი Crumbl cookie. ვაუ! შიგნით არის cheesecake. ძალიან დიდი ხანი მინდოდა ამის გასინჯვა. ესე იგი, გარედან გვაქვს ხრაშუნა უგემრიელესი ორცხობილა, შიგნით უნაზესი ჩიზქეიქი და ამის გარდა არის კენკრები. ეგრევე ჩანს. თვითონ ორცხობილაში არის შოკოლადის ნატეხები, თვითონ ორცხობილა არის ცხელი, შოკოლადიც არის დამდნარი, უგემრიელესია. კინდერის, მოდით გავსინჯოთ ესეც. ვაუ! ეგრევე ჩანს, რომ არის კინდერის შიგთავსი. იდეალურია კინდერის მოყვარულებისთვის და ზოგადად შოკოლადის. რუსთაველზე ეგრევე შემოივლით, იყიდით, აღიდგენთ თქვენ ენერგიას და გაგრძელებთ სეირნობას. აბა ლიჩის ბაბლ თიც გავსინჯოთ. ძალიან ცოცხალი გემოა და აქ სხვათა შორის არის ისეთი ბურთულები, რომელიც სკდება და შიგნით არის კიდ დამატებითი სიროფი. მოაჩების გასინჯვის დროც მოვიდა. მაშ შეხედეთ შიგნით რა ხდება. ისეთი გამოკვეთილი და გემრიელი ლავანდის გემო ძალიან მაგარი და შიგნით არის კიდე კენკრა ბანანის მოდში. ბანანის გარდა მე მგონი შოკოლადიც არის შიგნით, ან კარამელი თუ არ მეშლება. სანამ გავსინჯავ დანარჩენ მოჩებს, უნდა განახოთ ეს პროდუქტი. ეს არის მარმელადის კრისტალები და დარწმუნებული ვარ ერთხელ მაინც TikTok-ში შეგხვედრია ვიდეო, სადაც აი ეგეთი კრისტალების დიდი ზომის რაღაცეებს სინჯავენ. გავსინჯოთ ესეც. ხრაშუნა უგემრიელესი კრისტალებია მართლა. ეს მოჩი არის ფისტი და ჟოლოთი. ამას შეხედეთ შიგნით რა არის. უგემრიელესი მოჩებია და ზაფხულში მით უმეტეს გასაგრილებლად არის იდეალური სნექი. და ბოლოს არის უსაყვარლესი ორეოს მოჩი. სიფუმფულეს დონე ნახეთ. და სხვათა შორის შევამჩნიე, რომ ყველა მოჩი არის გაკეთებული არა კრემ-ყველით, არამედ თეთრი შოკოლადის და მასკარპონეთი. ანუ მილიონჯერ უფრო გემრიელია ვიდრე ჩვეულებრივი კრემ-ყველი. აბა რამდენს გახსოვთ ბავშვობის კანფეტი, რომელიც შუშხუნებდა? მე მახსოვს. დავამატოთ ჩვენი შუშხუნები. ხმები გესმით? შეხედეთ. ავურიოთ. Crumbl cookies-ების გასასინჯად ბილტმორის მოპირდაპირე მხარეს რონიკოსთან უნდა შეუხვიო არკაში და სულ რაღაც რამოდენიმე წამში შენ დაინახავ უსაყვარლეს ფიულეს.